რუსული კანონის ეფექტი სულ უფრო მეტად იგრძნობა. მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების ბოლოდროინდელი ჩამონათვალი ქვეყნის საინვესტიციო რეპუტაციას რა თქმა უნდა აზარალებს და მით უმეტეს დასავლეთში. პოლიტიკური რყებების მიმართ ყველაზე მგრძნობიარე სწორედ ინვესტიციებია და შედეგიც ახასიათებს. პირველ კვარტალში გვაქვს 64%-იანი კლება. ამ ფონზე ჩნდება კითხვა, რამდენად გაუარესებულია ინვესტორების განწყობა და რა მოლოდინები უნდა გქონდეს ჩვენ შემდეგ კვარტლებთან მიმართებით. თუმცა ვერ დაგამშვიდებთ, რადგან დამაიმედებელი პროგნოზების გაკეთება ეკონომისტებსაც უჭირთ, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ნებისმიერი სანქცია და ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან პარტნიორული ურთიერთობების გადახედვა უკვე ნიშნავს დიდ კითხვის ნიშანს მთელ რიგს იკეთებებზე და პირველ რიგში ინვესტიციებზე. და საქსტატის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებში განსაკუთრებით საგულისხმოა პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემცირება საფინანსო სექტორში. ახლა თქვენ ხედავთ, მიმდინარე კვარტალში გვაქვს უარყოფითი მაჩვენებელი და თუ გადავხედავთ მონაცემებს, ვნახავთ, რომ მაგალითად გასულ წელს ჯამურად საფინანსო სექტორში განხორციელებული ინვესტიციების ღირებულება 600 მილიონს აჭარბებდა, 2022 წელს 500 მილიონს ცდებოდა და ეს სექტორი ხასიათდება კიდეც ფულის დიდი ნაკადების შემოდინებით, თუმცა ახლანდელი უარყოფითი დინამიკა ეკონომისტების მოსაზრებით კარგად აჩვენებს ინვესტორების დამოკიდებულებას ჩვენი ქვეყნის მიმართ და იმ გაურკვევლობას, რაც ახლა არსებობს სანქციების და სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან გადადგმული ნაბიჯების ფონზე. თუმცა არასტაბილურობის და საფონდო ბირჟაზე ქართული ბანკების აქციების ვარდნის გათვალისწინებით არის მოლოდინი, რომ მეორე კვარტალში საფინანსო სექტორში კიდევ უფრო ნეგატიური შედეგი დადგება. ამ მომენტისთვის საბანკო სექტორი მდგრადია და გამოაჩინა კიდეც, რომ სხვადასხვა შოკების მიმართ სტაბილურობას ინარჩუნებს. თუმცა ეს გასული წლების ძალისხმევის შედეგია და თუ პროცესები ნეგატიური ტრაექტორიით გაგრძელდა, გრძელვადიან პერსპექტივაში ეკონომისტები არასახარბიელო შედეგებს ვარაუდობენ. ქვეყანაში გვაქვს სიტუაცია, როდესაც ღია დაპირისპირებაში ვარ შესული ქვეყნის მთავარ სტრატეგიურ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროპის კავშირთან. ეს ბუნებრივი ამ ქვეყნიდან და ამ კავშირიდან, ევროპიდან იქნება ეს ამერიკის შეერთებულ შტატები მომდინარე ინვესტიციებზე აისახება და ამას არ დაჭირდება მნიშვნელოვანი დრო, რომ ეს გავლენა მოხდეს. რა თქმა უნდა, გარკვეული კარიკებები, რომლის შეიძლება უკვე რაღაც ბოლო ეტაპზე იყოს მაინც განხორციელდეს, მაგრამ ახალი ინვესტიციების მოძიება ძალიან გაჭირდება. თუ გავითვალისწინებთ უკვე მეორე კვარტალში, ეს მაისის თვეში განსაკუთრებით საქართველოს ბანკების აქციებზე, ასე ვთქვათ, დინამიკას, ესეც გარკვეულწილად რაღაც უარყოფითში გადაითარგმნება დიდი ალბათობით უკვე მეორე კვარტლის და მესამე კვარტლის მონაცემებით. და უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ მეორე მხრივ ინვესტიციების კლება პირდაპირ აისახება ლარის გაცვლით კურსზე, რაც შემდგომ გავლენას ახდენს ინფლაციაზე და ხედავთ კიდეც, რომ მაისში ინფლაცია გაზრდილია და 2% შეადგენს. ამასთან გაზრდილია ბიზნესის ინფლაციური მოლოდინები ჩვენაირი ქვეყნისთვის კი, რომელიც არ არის მწარმოებელი და დამოკიდებულია იმპორტზე და რა თქმა უნდა ძირითადად სერვისის ექსპორტით იღებს ვალუტას. გასაკვირი არ არის, რომ ნებისმიერი გარე შოკი და ინვესტიციების შემცირება აძვირებს პროდუქციას, რაც ისედაც ღარიბ მოსახლეობას კიდევ უფრო დიდ წნეხად აწვევა. ანალიტიკოსების აზრით, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ უკვე დაწესებულ სავიზო სანქციებს აუცილებლად მოჰყვება ფინანსური სანქციები, რასაც სარკისებული ეფექტი ექნება ევროკავშირის ქვეყნებზე. არის მოლოდინი, რომ მას შემდეგაც ევროპარლამენტის არჩევნებზე ყურადღება შენელდება და ჩვენთვისაც მოიციან ევროკავშირში კიდევ უფრო მკაფიო გახდება რუსული კანონის ეფექტი და მათ შორის ეს იქნება ინვესტიციების ნაწილშიც. ეკონომიკურ კოლაფსში ჩავარდებით თუ საქართველოს მოექცევა იზოლაციაში და დასანქცირდება. ჩავარდებით, იმიტომ რომ ეს არ შეეხება მხოლოდ კონკრეტულ ადამიანებს, შეეხება ყველას, შეგვეხება თითოეულ ჩვენთან, შეგვეხება ფასების დის მეშვეობით, საბანკო გადაიწყვეტების შეუძლებლობის მეშვეობით, სავიზო რეჟიმი იქნება ეს. უბრალოდ არც ერთი ნორმალური თავმოყარე კომპანია და ბიზნესი საქართველოში საქმიანობას არ დაიწყებს. იცი თაკაც შეიძლება რომ ვიღაცამ თქვას, აი მაგალითად იქ ჩინეთში ხომ მიდიან, იქაც არ არის პრობლემები ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, მაგრამ იქ მიდიან. ჩვენ მეგვესმოთ საქართველოს არის ძალიან მცირე ბაზარი. თუ დიდ ბაზრებზე კიდე ცდილობენ მაინც შესვლას უზარმაზარ ეკონომიკურ სარგებლობთან არის დაკავშირებული, საქართველოსნაირ პატარა ქვეყანაში უბრალოდ არავინ არ შემოვა და ვინც აქ არის ისიც გავა, იმიტომ რომ არავინ არ აიღებს რეპუტაციულ რისკს აკეთოს ბიზნესის ამ ქვეყანაში. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების
ნაკლება, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით მთელი ამბოლო პერიოდის განმავლობაში, პირდაპირ დაკავშირებული არის იმ პოლიტიკურ პროცესებთან, რომელიც ვითარდება საქართველოში. როდესაც საქართველო უარს ამბობს დასავლეთ ინტეგრაციაზე, რა თქმა უნდა, დასავლური ბიზნესი ნაკლებად არის დაინტერესებული, რომ ჩადოს ფული ამ ქვეყანაში. იმ შემთხვევაში, თუ ოქტომბერში ეს ტრენდი არ გარდატყმება და იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ არ მივიღებთ გაზეთ ინტეგრაციას საქართველოს და ევროკავშირის შორის, რა თქმა უნდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები კიდევ უფრო შემცირდება და ჩვენ დავრჩებით მხოლოდ ჩინური და რუსული ფულის ამარა. ხოლო იმის გათვალისწინებით, რუსული ეკონომიკა რა დღეში არის, არ ამგონია, რომ ჩვენ ველოდოს მაინცდამაინც ასიამოვნო და სახარბიელო მდგომარეობა. არსებობს მოლოდინი, რომ შეწყდება ამერიკის შეერთებული შტატების დახმარება, რეგიონული პროექტები, მოსახლეობის უზრუნველსაყოფად დაფინანსებული აგრარული პროექტები, ასევე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები და შეჩერდება მაგალითად ცირე მეწარმეების დასახმარებელი პაკეტები. გარდა ამისა, რაც ყველაზე მძიმე შეიძლება აღმოჩნდეს და შესაძლოა დავკარგოთ, ეს არის საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების დახმარება, მაგალითად საქართველოსთვის გაცემული გრძელვადიანი კრედიტები, რომელშიც უმსხვილესი კონტრიბუტორი თანხობრივად სწორედ რომ ამერიკის შეერთებული შტატები. აქ საუბარი შეიძლება იყოს მაგალითად მსოფლიო ბანკზე და იმ გამოყოფილ მილიარდობით ლარებზე. ინვესტიციების როლი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში არის ნამდვილად უდიდესი და უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, ადგილობრივი და უცხოური კაპიტალის შერწყმა ხელს უწყობს თითოეული ჩვენგანის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას და საბოლოოდ ეკონომიკურ ზრდას ქვეყანაში. შესაბამისად, ქართული ოცნების ყოველი მცდელობა, რაც მიმართულია დასავლეთთან პარტნიორობის წინააღმდეგ, აუარესებს ბიზნეს გარემოს და საინვესტიციო კლიმატს. უფრო მძიმედ კი ამ ყველაფერს მომდევნო კვარტლებში ვიგრძნობთ დასავლური კაპიტალის შესუსტების